ჩვენ გლუკონეოგენეზებს საუბრობთ. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ამ ლექციის წინა ნაწილში გლუკონეოგენეზზე, ვაგრძელებთ და დავასრულეთ იმით, რომ განვიხილეთ, როგორ გადმოდის მიტოქონდრიაში წარმოქმნილი ოქსალო აცეტატი უკან ციტოპლაზმაში. გადმოვიდა ოქსალო აცეტატი ციტოპლაზმაში და აქ მასზე მოქმედებს ფოსფოენოლ პირუვატ კარბოქსიკინაზა. ფოსფოენოლ პირუვატ კარბოქსიკინაზა, რომლის მეშვეობითაც ის ერთდროულად განიცდის ორ პროცესს, ანუ პირველ ეტაპზე ის დეკარბოქსილირდება და შემდეგ ეტაპზე მას ის განიცდის ფოსფორილირებას, ანუ დაუკავშირდება ფოსფატური ნაშთი და დონორი ან ფოსფატური ნაშთის გახლავთ გუანიდი ტრიფოსფატი, რომლის ესე იგი ოქსალო აცეტატის ფოსფორილირების შემდეგ წარმოიქმნება გუანიდინ დიფოსფატი მისგან. მე მინდა შეგახსენოთ, გუანიდინ ტრიფოსფატი ეს არის ბიოლოგიურად აქტიური ნუკლეოტიდი. კრებსის ციკლში შეგხვდა, თუ გახსოვთ, სუბსტრატულ ფოსფორილირებაში იღებდა მონაწილეობას. და ამ შემთხვევაში ესე იგი რა ხდება? წარმოიქმნება ფოსფოენოლ პირუვატი, ანუ რაც უნდა რის წარმოქმნასაც ჩვენ განვიხილავდით გლიკონეოგენეზის პროცესში. და ეხა რა ხდება? ეს ყველაფერი ხდება ციტოპლაზმაში, მაგრამ აღსანიშნავია, რომ ადამიანის ღვიძლის მიტოქონდრიაში არსებობენ ფერმენტები, რომლებსაც ასევე შეუძლიათ, რომ ოქსალოაცეტატი, ესე იგი აი ამ ოქსალოაცეტატმა ამ პროცესის შედეგად მოგვცეს ფოსფოენოლ პირუვატი. ანუ ადამიანის ღვიძლის მიტოქონდრიებში შესაძლებელია ფოსფოენოლ პირუვატის წარმოქმნა, ოღონდ ის შემდეგ ტოვებს მიტოქონდრიას და კვლავ გადმოდის ციტოპლაზმაში. და მას მოდი თქვათ, აი ამ ორი რეაქციისთვის რა დანახარჯი აქვს უჯრედს. ანუ მას, ესე იგი, აი პირველ აი აქ, აი ამ რეაქციაში, როდესაც პირუვატიდან ოქსალოაცეტატი წარმოიქმნება, იხარჯება ერთი მოლეკულა ATP. მეორე აი ამ რეაქციაში ასევე იხარჯება ერთი მოლეკულა ATP, იმიტომ რომ გუანიდინ დიფოსფატი ისევ გარდაიქმნება გუანიდინ ტრიფოსფატად და ეს ATP-ის ხარჯზე ხდება. და საჭირო, ესე იგი, ორი მოლეკულა ATP-ია საჭირო, გუანიდინ ტრიფოსფატია საჭირო და საჭირო არის ორი ფერმენტი. პირველი პირუვატ კარბოქსილაზა, მეორე ფოსფოენოლ პირუვატ კარბოქსიკინაზა. წარმოიქმნა ფოსფოენოლ პირუვატი და ფოსფოენოლ პირუვატი გლიკოლიზის შექცევადი რეაქციების მეშვეობით გვაძლევს ფრუქტოზა 1,6 ბისფოსფატს. მე მინდა შეგახსენოთ, ეს არის მეორე შეუქცევადი რეაქცია გლიკოლიზის. ესე იგი, რა ხდება ამ დროს? ფრუქტოზა 6 ფოსფატიდან წარმოიქმნება ფრუქტოზა 1,6 ბისფოსფატი. და სინამდვილეში ახლა ჩვენ გვინდა, რომ გვაქვს უკვე ფრუქტოზა 1,6 ბისფოსფატი და გვინდა, რომ წარმოიქმნას ფრუქტოზა 6 ფოსფატი. და ეს ხორციელდება სპეციფიკური ფერმენტის ფრუქტოზა 1,6 ბისფოსფატაზას მეშვეობით. აი ასე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ეს პროცესი, წარმოიქმნება ფრუქტოზა 6 ფოსფატი. ფრუქტოზა 6 ფოსფატი. სხვაშორის გლუკოზა 1, უფრო სწორად, ფრუქტოზა 1,6 ბისფოსფატაზა გლუკონეოგენეზის მარეგულირებელი ფერმენტიც არის. და წარმოიქმნება გლუკოზა 6 ფოსფატი და გლუკოზა 6 ფოსფატაზას მეშვეობით უკვე მისგან წარმოიქმნება გლუკოზა. ანუ ფაქტიურად პირუვატიდან წარმოიქმნა და ეს არის მესამე შეუქცევადი რეაქცია, გახსოვთ ხო? გლუკოზა პირიქით ჰექსოკინაზას მეშვეობით გარდაიქმნებოდა გლუკოზა 6 ფოსფატად. აქ პირიქით ხდება გლუკოზა 6 ფოსფატი, გლუკოზა 6 ფოსფატაზას მეშვეობით გვაძლევს გლუკოზას. ოღონდ, რა თქმა უნდა, ამ პროცესს ჭირდება ენერგია და მე მინდა გითხრათ, შეგახსენოთ, რომ ერთი მოლეკულა გლუკოზის მისაღებად საჭიროა ორი მოლეკულა პირუვატი და იხარჯება აი ამ პროცესისთვის 6 მოლეკულა ATP.